BMG. Ram შეიძლება გაერთიანოს სახელმწიფო ენისა და ბიზნესის ინტერესები. ეს საკითხი განსაკუთრებით აქტუალურია მას შემდეგ, რაც რეკლამის შესახებ კანონში იცვლილებები შევიდა და ბრენდების უცხოური დასახელების ტრანსლიტერაციის გარეშე განთავსებისთვის ჯარიმები გაიზარდა. ამ რეგულაციით შეწუხებულმა ბიზნესმა სახელმწიფო ენის დეპარტამენტსაც მიმართა. რით შეუძლია ამ უწყებას კერძო სექტორის დახმარება, ამას სახელმწიფო ენის დეპარტამენტის თავმჯდომარეს გიორგი ალიბეგაშოვს ვკითხავთ, რომელიც ჩვენი სტუმარია. მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. თავდაპირველად მადლობას გეტყვით ასევე იმის გამო, რომ გვაჩუქეთ წიგნები, რომელიც შეიძლება ითქვას ჩვენს გამოგვადგება გავრცელებული ენობრივი შეცდომების ლექსიკონია ეს. მაგრამ ვიდრე გადავალთ, ასე ვთქვათ, თქვენს მიზნებზე ამ მიმართულებით, მინდა კითხოთ სწორედ აი ამ კონკრეტულ საკითხზე, რაც ეხება რეკლამის შესახებ კანონის არეალს, რეგულაციებს, რაც კერძო სექტორს ასე ვთქვათ აწუხებს ბრენდების თარგმნასთან დაკავშირებით და ყოდრაც იყო მარტში თქვენთან. რით დამთავრდა რაიმე გამოსავალი ხომ არ მონახეთ ერთობლივი? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მოწვევისათვის. მივესალმოთ თქვენს მაყურებელს. სახელმწიფო ენის დეპარტამენტი ჩამოყალიბდა, ასე ვთქვათ, თავისი შემადგენლობით 6 მარტს და შეუდგა თავის საქმიანობას. იგი განსაზღვრავს სახელმწიფო ენის პოლიტიკას და ამავე დროს უპირველესი მოკავშირე არის საზოგადოებასა და სახელმწიფოს შორის. ასე რომ ფუნქცია მისი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი საყურადღებო მიმართულება სწორედ ბიზნესთან კავშირი არის სახელმწიფო ენის დეპარტამენტის სამუშაო თემატიკა. მე მინდა გითხრათ, რომ ბევრი რამ არის დასარეგულირებელი, განსაკუთრებით ეს ეხება გარეწარწერებს, თუმცა გარეწარწერები ჩვენი დეპარტამენტის მხოლოდ ერთ-ერთი მიმართულება, რა თქმა უნდა, რაც მნიშვნელოვანია. ყველას ჩვენ შეგვტყვია გული, თუ როგორი არის გაფორმებული ჩვენი, ვთქვათ, ბრენდები იქნება ეს, ვთქვათ, რომელიმე სასტუმრო, კაფე, ბარი და ასე შემდეგ, რასაც მინდა გითხრათ გულახდილოთ, რომ საზოგადოება საკმაოდ მკივნეულად განიცდის. ერთი რამაც მინდა ხაზგასმით ვთქვა, რომ აი ამ გზაზე, აი ამ ასე ვთქვათ ხარვეზების გამოსწორების გზაზე ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების ჩართულობა. ეს არ არის მხოლოდ ერთი კერძო ჯგუფის, ერთი ვთქვათ რომელიმე დეპარტამენტის გამოსასწორებელი რამ, არამედ მასში ყველა აქტიურად უნდა იღებდეთ მონაწილეობას. რა ფორმით გულისხმობთ ჩართულობა საზოგადოების? მოგახსენებთ, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჟურნალისტების ძალიან დიდი მხარდაჭერის იმედი გვაქვს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი და ხშირი კონტაქტი ზუსტად თქვენ გიხდებათ. გულისხმობ, რა თქმა უნდა, არამხოლოდ ტელეჟურნალისტიკას, არამედ მთლიანად მასმედიას. აქედან გამომდინარე ის ჩართულობა, რომელიც თქვენ ბრძანეთ, გამოიხატება შემდეგნაირად. ჩვენ გვაქვს ცხელი ხაზი, ჩვენი საიტიც ამავე დროს და სადაც არის, ვთქვათ, წარწერა იმ ხარვეზით, რომელიც, ვთქვათ, სახელმწიფო ენის კანონს, სალიტერატურო ენის ნორმებს არ შეესაბამება, ჩვენ სათავართ ვითანამშრომლოთ და განსაკუთრებით რაც თქვენ ახსენეთ ბიზნესთან. აი ამ საკითხზე გვინდა პასუხი. რაიმე შედეგი მათთვის სასარგებლო შეიძლება დადგეს ამ კომუნიკაციის პროცესში თქვენთან? ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, გავაძლიერეთ აი ამ კუთხით მუშაობა. ჰქონდა არაერთი შეხვედრა როგორც სახელმწიფო ენის დეპარტამენტში, აგრეთვე მერიაში, იმიტომ რომ მოგიხსენებათ, რომ ზუსტად რეკლამირების კანონთან დაკავშირებით ითქვა კიდევაც, რომ არის გარკვეული, ასე ვთქვათ, დასაზუსტებელი მომენტები, მისი, ასე ვთქვათ, შესაბამისობაში მოყვანა არის საჭირო სახელმწიფო ენის კანონთან და ბუნებრივია, რომ ჩვენ თანამშრომლობთ ბიზნესმენებთან. მათ აქვს ძალიან დიდი სურვილი, განსაკუთრებით ახალი ბრენდები რო შემოდიან, რომ სწორად იყოს გაკეთებული წარწერა. მე მინდა გითხრათ, რომ აქ რაიმე განსაკუთრებული სირთული არ არის. მარცხენა მხარეს Renault Face იყო ჩვენთან სტუდიაში. ოპა, ზეცართების პრობლემაა. Renault მაგალითად, Renault. კი ბატონო, ჩვენ შევთანხმდით, ქონდა ზუსტად North Face-ის წარმომადგენელთან ჩვენ შეხვედრა. მათ მოიტანეს სხვათა შორის ძალიან კეთილგანწყობით მოეკიდნენ ამ საკითხს და პირდაპირ ქართულად გადმოიტანეს North Face, მაგრამ მოგხსენებათ, რომ არტიკლი ქართულში არ გადმოდის და რა თქმა უნდა ჩვენ შევთანხმდით, რომ ზეს გარეშე მათ უნდა გააკეთონ თავიანთი ეს, ასე ვთქვათ, ემბლემა ცენტრში, ხოლო მარცხნივ როგორც წესი არის მიღებულია, მარცხნივ უნდა იყოს სახელმწიფო ენაზე წარწერა, ხოლო მარჯვნივ უკვე უცხოენოვანი წარწერა. ასე რომ აქ შეთანხმება შეიძლება. არის ხოლმე ცალკეული გამონაკლისები,
ვთქვათ, გარკვეული სირთულეები, რომელზედაც ჩვენ შევთანხმდებით, იმით უფრო, რომ ყავს ძალიან მნიშვნელოვანი ექსპერტთა საბჭო, რომელშიც შედიან გამოჩენილი ქართველი ენათმეცნიერები, რომელთანაც ჩვენ ვითარდებით. გამოგონილი მდგომარეობა არ არსებობს. არ არსებობს, რა თქმა უნდა. და დასასრულს ორი სიტყვით რომ გითხრათ, რაიმე საკანონმდებლო ცვლილებებს ოხლოს პერიოდში უნდა ველოდეთ თუ არა? ძალიან ცოტად. კი ბატონო, ჩვენ მუშაობთ ამ საკითხზე, ქონდა განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარესთან ამ საკითხზე შეხვედრა და ალბათ უახლოეს მომავალში უკვე შევალთ, ჩამოვყალიბდებით რა ცვლილებები არის საჭირო და ეს ასე ვთქვათ თემა კიდევ უფრო გამართული იქნება ჩვენი ბიზნესმენებისთვის და სხვა მეწარმეებისთვისაც, რა თქმა უნდა. სემინარებსაც აი მოკლედ კი ან არას რეჟიმში მოყავს, ხო, სემინარებს გეკმაოდი ჟურნალისტებისთვის, კიდევ გეკმაოთ? იცით რა, ეს არ არის პირდაპირი კომპეტენცია სახელმწიფო ენის დეპარტამენტის, მაგრამ სრულული გამოთქვით თქვენ. კი ბატონო, ჯავახიშვილის უნივერსიტეტთან მქონდა ჩვენ ამაზე საუბარი და უახლოეს მომავალში შემიძლია გაგაგებინოთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. გიორგი ალიბეგაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მობრძანებისთვის.